ქართულ ბაზარზე ახალი ფრანგული ბრენდი ტატი შემოდის ტანსაცმლის, ფეხსაცმლის, აქსესუარებისა და კოსმეტიკის მაღაზიათა ქსელი GTX ჯგუფ შემოყავს, რომელიც საქართველოში უკვე ფლობს რამდენიმე ბრენდს, როგორებიცაა OVS-ი, Terranova, Penti და ასე შემდეგ. როგორც კომპანიის ხელმძღვანელმა გიორგი ბასილაძემ საქმის კურს განუცხადა, პირველი მაღაზია ქარვასლაში გაიხსნება, შემდეგ კი სხვა მოლებშიც გავრცელდება. ახალი ბრენდი თბილისში მაისში გამოჩნდება. ინდური კომპანია ქუთაისის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში ბრინჯის სასაწყობე ჰაბის მოწყობას გეგმავს. როგორც თეზის ხელმძღვანელმა სოსონი ბლაძემ საქმის კურსთან საუბრისას განაცხადა, ინდური კომპანია ბრინჯის იმპორტს განახორციელებს, რომლის დაფასოებაც ქუთაისში მოხდება, რის შემდეგაც ის ექსპორტზე გავა. ამასთან პროდუქცია განკუთვნილი იქნება ადგილობრივ ბაზარზე. ქუთაისის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში ამ ეტაპზე 40-მდე კომპანიაა შესული. დასუფთავების ინსპექტორები თბილისში 3 აპრილიდან გამოჩნდებიან, ამის შესახებ საქმის კურს თბილისის ჯგუფში განუცხადეს. მათი ინფორმაციით თბილისის ჯგუფის ქუეითი ინსპექტორები მთელი დღის განმავლობაში დედაქალაქის ხალხმრავალ ადგილებში ივლიან და მოქალაქეებს გააკონტროლებენ. პირველ ეტაპზე ქალაქში სულ 10 ორორკაციანი ჯგუფი გამოჩნდება. დარღვევების აღმოჩენის შემთხვევაში დასუფთავების ინსპექტორები მოქალაქეებს დააჯარიმებენ. სახელმწიფო პროგრამა აწარმოეს საქართველოს ფარგლებში ერთ-ერთი პირველი ბენეფიციარი კომპანია GRC მორიგ საწარმოს ააშენებს. არაძვირფასი ლითონების საწარმო ქუთაისში აშენდება. კომპანიას რუსთავში უკვე აქვს საწარმო, რომელიც სენდვიჩ პანელებისა და დამათბუნებელი პანელების წარმოებას ახორციელებს. საწარმოს ბრუნვა 2015 წელს 50 მილიონი ლარი შეადგინა. ჰუალინგი ეკონომიკის სამინისტროს ყოფილ შენობაში სასტუმროს ფასადის შექმნაზე კონკურსს აცხადებს. კონკურსში მონაწილეებმა საკუთარი ესკიზები 25 აპრილის 15 საათამდე უნდა წარადგინონ. გამოვლინდება 3 საუკეთესო კონცეპტუალური პროექტი. კონკრეტული დიზაინი ამ ეტაპზე სასტუმროსთვის შერჩეული არ არის, თუმცა ცნობილია, რომ მისი მმართველი პრეფერენს ჰუალინგ თბილისი იქნება. შეგახსენებთ, რომ ეკონომიკის სამინისტროს ყოფილი შენობა 9.5 მილიონ დოლარად გაიყიდა. ჰერმესი 2016 წლის რეკორდულ შემოსავლებზე საუბრობს. როგორც კომპანიაში აცხადებენ, გაყიდვები განსაკუთრებით მათი ხელჩანთების ხარჯზე გაიზარდა. ფრანგული კომპანია, რომელიც ჩანთებისა და აბრეშუმის შარფების წარმოებით არის ცნობილი, აცხადებს, რომ მისი მოგება 13%-ით გაიზარდა და 1.1 მილიარდ ევროს მიაღწია. კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა განაცხადა, რომ 2016 წელი იმაზე უკეთესი იყო, ვიდრე ელოდნენ. 2017 წელს Facebook-ი და Google-ი რეკლამიდან 106 მილიარდ დოლარს გამოიმუშავებენ. ანალიტიკური კომპანია eMarketer-ის ცნობით, კორპორაცია Google-ის შემოსავალი რეკლამიდან 2017 წელს 72 მილიარდ დოლარს შეადგენს, ხოლო კომპანია Facebook-ის შემოსავალი 33 მილიარდი დოლარი იქნება. მიმდინარე წელს ბაზარზე კომპანიების წილი 46% შეადგენს. იტალიურმა ავტომწარმოებელმა კომპანია Lamborghini-მ გასული ფისკალური წლის შედეგები შეაჯამა და აღმოჩნდა, რომ მან გაყიდვების ახალ ისტორიულ რეკორდს მიაღწია. მაჩვენებლის ზრდამ 7% შეადგინა. გაყიდული ავტომობილების რაოდენობა 3245-დან 3457-მდე გაიზარდა. კომპანიის ბრუნვა 4%-ით გაიზარდა და ისტორიაში პირველად 9.6 მილიონ ევროს გადააჭარბა. ტერორისტული თავდასხმის შემდეგ ლონდონი ტურისტების შემცირებას ელოდება. CNN-მა იწერს, რომ გაერთიანებული სამეფოს დედაქალაქი წელიწადში 20 მილიონ ტურისტს იღებდა, თუმცა ტურისტული კომპანიების განცხადებით ვიზიტორების ნაწილმა საკუთარი ჯავშნები გააუქმა. ტურიზმის სექტორს ლონდონში 500,000 სამუშაო აქვს შექმნილი. Starbucks-ი 2021 წლამდე 240,000 სამუშაო ადგილს შექმნის, აქედან 68,000 სამუშაო ადგილი ამერიკის შეერთებულ შტატებში შეიქმნება. ამჯერად კომპანია ჩინეთში დღეში ერთ ახალ მაღაზიას ხსნის. ჯამში კი მომდევნო 4 წელში Starbucks-ი მსოფლიოში 12,000 ახალი ქსელის გახსნას აანონსებს. ამასთან კომპანიის გეგმებში 25,000-მდე ვეტერანის დაწინაურება და 10,000-მდე მიგრანტის დასაქმება შედის.